ეკონომიკური დებატები, არასამთავრობო ორგანიზაცია, საზოგადოება და ბანკების პროექტის ფინალური ეტაპი გაიმართა. მონაწილეობდნენ სტუდენტები. გუნდებმა სხვადასხვა ეკონომიკურ თემებზე იდებატეს. გამარჯვებული გუნდები და საუკეთესო სპიკერები საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. ვაძლევთ სტუდენტებს საშუალებას იკამათონ ეკონომიკური თემების შესახებ, საბანკო თემების შესახებ და ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სტუდენტები ახალგაზრდები ფლობდნენ ამ თემას, რასაც ქვია ეკონომიკა, რადგან ეს ძალიან აქტუალურია მოგეხსენებათ და პლუს შეეძლოთ ამ თემაზე წარმატებით კამათი და დებატი და საკუთარი არგუმენტების და პოზიციის დაფიქსირება. მონაწილეობას ღებულობთ ეკონომიკურ დებატებში. ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენს მომავალზე, რადგან შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ვთქვათ გასაუბრებაზე ან სამსახურშიც ასევე, იმიტომ რომ საერთოდ ყოველდღურ ცხოვრებაში, რადგან გვასწავლიან ტექნიკას, თუ როგორ მოვაგვარდ პრობლემები, როგორ გამოვხატოთ და დავაფიქსოთ ჩვენი აზრი.